რუსთავის ორსაჯარო სკოლაში გათბობის სისტემა ამ დრომდე ჩართული არ არის. ინფორმაცია ამის შესახებ ქრონიკას მშობლებმა დღეს დილით მიაწოდეს. რა მდგომარეობაა სკოლებში და რა მიზეს ასახელებენ სკოლის დირექტორები? მარიამ სოლოღაშვილი გიამბობთ. Მიუხედავად იმისა, რომ ზამთრის სეზონი მოახლოვდა და ჩვენს ქალაქში უკვე საგრძნობლად აცივდა, სკოლებში გათბობის სისტემა ამ დრომდე ან საერთოდ არ არის ჩართული, ან და დღის მანძილზე თანხების დაზოგვის მიზნით მხოლოდ სასწავლო პროცესის დროს ირთვება. სკოლებში გათბობის სისტემის მუშაობაზე პასუხისმგებლობასა და გადაწყვეტილება სკოლის დირექტორი თავად იღებს. თუმცა რამდენად მოდის შესაბამისობაში დირექტორის გადაწყვეტილება საკლასო ოთახებში მყოფი მოსწავლეების განწყობასთან და კლასებში არსებულ რეალურ ტემპერატურასთან, ამის გარკვევა ქრონიკამ მცდელობის მიუხედავად ვერ შეძლო. Сасало дати себе без хемзгонелеба, класев шиарсе були ситуації з гадаге без уплеба армокцес. Საჭიროა არისო და დილას იყო ჩართული, იმიტომ რომ ვამოწმებთ ამ ყველაფერს, ეს არისო რომ ჩავრთე და გამორთე, ვამოწმებთ ამ ყველაფერს, სკოლაში ყველაფერი რიგზია, როგორც კი დადგება საჭიროება, გათბობა სკოლაში ჩართული იქნება. სისტემის ჩართვა მოხდა ორ შაბათიდან. Ასეთი სიცივეების გამო. Თქვენ ახსენეთ, რომ სწავლის დასრულების შემდეგ ითიშება გათბობა. Რის ხარჯზე კეთდება ეს ეკონომია, რომ გითხრათ? Რის ხარჯზე კეთდება? Ანუ გაკვეთილების პერიოდში გვაქვს ჩართული, შემდეგ ასე ვთქვათ, თიშავთ და მერე ყოველ დილით, ანუ დილით ადრე ხდება გათბობის სისტემის ჩართვა. Санам савлис процес დაიწყება მანამდე თბება საკლასო ოთახებში. Сакмалисия ეს გათბობა? Კი, კი, რა თქმა უნდა, сакмалисия. Სხვა სკოლებისგან განსხვავებით, მეორე საჯარო სკოლაში, როგორც ამას დირექტორი აცხადებს, გათბობის არქონის მიზეზი განსხვავებულია. ლალინა ზღაიძე განმარტავს, რომ სკოლაში გათბობის სისტემა გასულ წელს დამონტაჟდა. თუმცა შესაბამისი გამტარიანობის მრიცხველის არქონა, რისი მონტაჟით სკოლის მოთხოვნის საფუძველზე სოკარ ჯორჯიაგაძის პრეროგატივაა, ამ დრომდე ვერ მოხერხდა. კლასებში არსებულ არასათანადო პირობებზე სკოლის უფროს კლასელები საუბრობენ. Არი ჩართული. Არა, არ გვირთავენ, არა. Წელს არ გვაქვს ჩართული პირველი შემთხვევა ამდენი ხნის მანძილზე და ამის მიზეზი არის ის, რომ სოკარ გაზს უნდა დაეყენებინა ჩვენთვის მრიცხვილი, ვილაიდან ჩვენთან ახლა დამთავრდა გათბობა გასულ სასწავლო წლის ბოლოს გაზაფხულზე და მაისიდან მოყოლებული ჩვენ ველოდებით მრიცხვილის დაყენებას. Сокар Джорджия Гази Кахетчи ацхадебен, რომ საკითხთან დაკავშირებით საქმის კურსში არიან. Კომპანიაში განმარტავენ, რომ მეორე საჯარო სკოლაში მრიცხვალი ორშაბათს დამონტაჟდება. დირექტორმა მოგუმართა თხოვნით, რომ გაზის მიწოდება აღდგენილი იყო განცხადების დღიდან, გადაეცა შესაბამის სამსახურებს, რომ შემოიტანათ დიდი წარმოდობის მრიცხვალი, რომელიც შემოტანილი არის და ორშაბათს მეორე სკოლას გაზი აღუდგება. Рамдгомареоба калакис масштабит саджеро школებში და არის თუ არა სეზონის შესაბამისი ტემპერატურა შენობებში. Амის გარკვევას ქრონიკა ადგილობრივ რესურს ცენტრში შეეცადა. Тумса сакитхში гаурколобиса და მოუცხელობის გამო მას ჩვენთან კომენტარის გაკეთება არის სურვეს. კომენტარს ვერ მოგცემთ. არ მცალია უბრალოდ. რა უქნა ჩემო კარგო, საქმეს ვერ გავიხუჭე. ვერ დაგითმო. Ага, როშ ვერ დაგითმოთ, ეს არ ფესნის პროგრესზე. საჯარო ინფორმაციას გამოვითხოვთ და ბოლოსთან დაკავშირებით. სკოლა წყვეც თვითონ გათბობასთან დაკავშირებით. მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს რამდენ სკოლაშია ჩართული გათბობა, ახლა რა სიტუაციაა. მე არ ვფლობ ახლა ინფორმაციას ამ ეტაპზე. Რა პირობებში უწევთ საჯარო სკოლის მოსწავლეებს განათლების მიღება და რამდენად არის დაცული მოსწავლეების უფლებები ისწავლონ ნორმალურ პირობებში, არსებულ რეალობას ობიექტურად და მიუკერძოებლად ქრონიკის მაყურებელი ისევ ჩვენი არხის საშუალებით გაიგებს.